მე ვარ ირაკლი აერაპეტიანი 10 წლის. ვსწავლობ მეორე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის კალათბურთი, კიკბოქსი და ხატვა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს კალათბურთი. უკვე 3 წელია დავდივარ კალათბურთზე ბასკოში. მახსოვს პირველი დღე ბასკოში რომ მივედი. ნერვიულობდი, მიხაროდა, მაგრამ არაფერი არ გამომივიდა. შემდეგ გავიდა დრო და ყველაფერი ვისწავლე. ყველა ძნელი იყო სამფულიანის შეგდება. ჩემი ყველაზე ძლიერი მხარე არის ბურთის ტარება. მე ვთამაშობ 34 ნომრით. ჩემი საყვარელი კალათბურთელი არის სტეფ ქარი და თან მისი ფორმა მაცვია. საყვარელი გუნდია ლეიკერსი. სამონებით ვთამაშობდი საქართველოს ნაკრებში 10 ნომრით. მე ვაპირებ გავხდე პროფესიონალი კალათბურთელი. მიყვარს ხატვა და 5 წელი დავდიოდი სტუდია ანდამატში. მე ვიცი მზის ჩასვლის ხატვა, სხვის ხატვა, ხალხის ხატვა და პორტრეტების ხატვა. რამდენჯერმე დავხატე ჩემი ავტოპორტრეტი. ჩემს ავტოპორტრეტში ყველაზე მეტად მიჭირს თვალების პროპორციები და ერთნაირად ახატვა. ეხლა მაქვს 200-მდე ნახატი და ჩემს ნახატებს ვინახავ. იმიტომ ვინახავ, რომ მომავალში გამახსენდეს ჩემი ბავშვობის ნახატები. ჩემი ხატვის მასწავლებელი იყო ლია კასპელაშვილი. ლია მასწავლებელი არის ძალიან თბილი, კეთილი და კარგი მასწავლებელი. ხატვიდან იმიტომ გამოვედი, რომ დავინტერესდი სპორტით. ჩემს ნახატებში მაქვს ერთი გამორჩეული ნახატი, რომელზეც ახატია დოქი დევს მაგიდაზე და უბრალო ფანქრით არის დახატული. ჩემი ნახატები არ გამიყიდია, მაგრამ გამიჩუქებია. მეც მეყვარს საჩუქრებს, რომ ჩუქნიან. ჩემი ოცნების საჩუქარია სკუტერი. ახალი წელი მირჩენია ჩემს დაბადების დღეს, რადგან ყველა სუხარია და ასევე მეც. ბოლოს თოვლის ბაბუა მაჩუქა, რკინის კონსტრუქტორი ლეგო. წელს თოვლის ბაბუა მინდა მაჩუქოს თეთრი პატარა სახლის ლეგო. ჩემი აზრით თოვლის ბაბუა არის 69 წლის. და მას ალბათ ქვია ზაზა. ის ალბათ ახალგაზრდობაში იყო ბიზნესმენი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგ განათლებას ვიღებ, ძალიან კარგი მეგობრები მყავს და სკოლაში ძალიან კარგად ვერთობ. ჩემ სკოლაში მე ვარ ყველაზე მშვიდი, ჭკვიანი და სიმპათიური. ზოგადად გოგო უნდა იყოს მშვიდი, ლამაზი და ჭკვიანი. მე მომწონს ზუსტად ასეთი კარგი გოგო. სულს რომ მოვიყვან, ვიქნები 25 წლის. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია შორენა შველძე, იმიტომ რომ ის ძალიან თბილია, კარგად გვასწავლის და მხიარულია. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე კალათბურთელი. კალათბურთის კარიერის დამთავრების შემდეგ მე მინდა გამოვიდე ბიზნესმენი. მე მექნება მანქანების ბიზნესი. ბავშვობაში მინდა და გამოვსულიყავი პოლიციელი. მე აზრი შევიცვალე იმის მერე, რაც შევედი კალათბურთზე და მივხვდი, რომ მინდა გამოვიდე კალათბურთელი. კიკბოქსზე დავდიოდი 2 წელი. ერთ დღეს მომივიდა აზრი, რომ შევსულიყავი კიკბოქსზე. ყველაზე მეტად კიკბოქსიდან მახსოვს შეჯიბრებები. ორთაბრძოლების უმეტესობას ვიგებდი. რინგის გარეთაც მიჩხუბია, მაგალითად სკოლაში. ადამიანმა ქუჩაში შეიძლება იმ დროს იჩხუბოს, როცა მოუვათ კონფლიქტი. მაგალითად, როცა ვიღაცა გოგონას ან ჩემს ახლობელს ჩაგრავენ. მაგ დროს ვცდილობ სიტყვით მოვაგვარო კონფლიქტი. თუ არ გამოდის, ვიყენებ კიკბოქსის ილეთებს. ეხლა მინდა ვიყო 28 წლის, რადგან 28 ოქტომბერს მაქვს დაბადების დღე. სახლში ვცხოვრობთ მე, ბებია, мама, დედა და ჩემი უმცროსი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. ჩემი ძმა არის 5 წლის და ქვია ლუკა. ლუკა არის ძალიან თბილი, მხიარული და ნერვებს მიშლის. ყველაზე მეტად ნერვები მიშრება, როცა ლუკა მირტყამს. ჩემი აზრით, ლუკა რომ გაიზრდება, გამოვა პოლიციელი. мама არის ძალიან მშრომელი, მხიარული და თბილი. დედა არის ძალიან ლამაზი, თბილი და მხიარული. ჩემი აზრით, დედა ჩემი ყოველთვის უფრო გემრიელ საჭმელებს გააკეთებს, ვიდრე ჩემი ცოლი. ჩემი საყვარელი საჭმელია შემწვარი კარტოფილი. მიყვარს კითხვა, თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია ბიჭი ბოლო მერხზე. ზაფრის გმირებიდან მე ვგავარ მესამე გოჩს, რომელიც არის ყველაზე ჭკვიანი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავაჩენდი ჩემი ოცნების სახლს. ჩემი ოცნების სახლი წარმომიდგენია ძალიან დიდი და ლამაზი. შიგნით იქნება აუზი, მანქანები და თვითმფრინავები. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. მისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ ძმასთან ერთად. შემდეგ მონაწილეს ვუწოდებ ასეთ შეკითხვას. რომელი სუპერძალა გინდა რომ მქონდეს? მე მაგალითად მინდა ვიცოდე ტელეპორტაცია. ბედნიერება არის სიხარული და ოცნებების შესრულება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერე რჩეული თაობის არხი.